აჭარის ხუთივე მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღებისა და საჯარო სკოლების აღსაზრდელებს უფასო სამედიცინო გამოკვლევა უტარდება. მოზარდებმა ნევროლოგის, ლარინგოლოგის, ენდოკრინოლოგისა და პედიატრის კონსულტაციები დღეს ხულოს მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღების აღსაზრდელებთან მიიღეს. გამოკვლევები აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს პროგრამის ფარგლებში ტარდება. თითქმის ყოველწლიურად ხდება ეს გამოკვლევები. დღეს დღეობით გაისინჯა 89 აღსაზრდელი, თუ რაიმე დაავადება აღმოაჩნდა რომელიმე ბავშვს, აძლევენ გარკვეულ მითითებებს. რომ გითხრათ, რომ რაღაცა განსაკუთრებული საშიშროების წინაშე დგას ეს მოზარდი თაობა და ბავშვთა ბაღის ბავშვები, ასეთი არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა, არის გამოვლენები აქ, უფრო მეტად არის თვალის პრობლემები, ნუ ოკულისტის მხრივ საჭირო დარჩა უფრო მეტი გამოკვლევების ის ჩატარება.